მაგასაც დედა წესით. აუ ზანდრეული აქ მაგას მაშინ, ჰა? მოგე სანაჯელო ოპერაციაზე ხარ, რა. ხოდი პოცხოს დაიძევოთ, ჰა. გადაიცეცი დედი. მაგას დაპირდავენ და მაგასაში. კიდე დაგიყვანეო, დაგმახავდნენ, რომ ვერავინერ ფიცს დაიწყო რა. მეუნე ბოძირო, უა და 45 მილიგრამი დაგვრიცა მე. ყოველში ჩაცმული მე ვაიმე და დღეს. კი, კაცო, გვაბე, იქაც ის. ხო, და ისეთი ჩაჯული მე. ჩვენ შეგვეძლო ეგენი ყოა დაგვებული და იქ. აბარა. ტრი, ტრი, ტრი. შოკის მომგვრელი სატელეფონო საუბრის ფიგურანტები: პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი ანზორ ჩუბინიძე და ბიძინა ივანიშვილის ვაჟი ბერა ივანიშვილი არიან. ამ აუდიო ფაილებიდან დგინდება, როგორ მოქმედებდნენ სადამსჯელო რაზმები იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვისაც ბერა ივანიშვილი განაწყენდებოდა. სატელეფონო საუბრების ჩანაწერები კონფიდენციალურმა წყარომ შაბათის ეთერს გამოუგზავნა. ანონიმური ინფორმატორისგან სულ 4 აუდიო ფაილი მივიღეთ. ჩვენთვის უცნობია, როდის და რა ვითარებაშია ჩაწერილი ირაკლი ღარიბაშვილის, ანზორ ჩუბინიძისა და ბერა ივანიშვილის საუბრები. ჩანაწერები ცაიდანაც სისხლის სამართლის კოდექსის რამდენიმე მუხლის დარღვევად გინდება ირკვევა, რომ დღეს სახელმწიფო სათავეში მყოფი პირებისთვის ივანიშვილის ოჯახის ნებისმიერი დავალების, თუნდაც უკანონო დავალების შესრულება სავალდებულოა. ბერა ივანიშვილისთვის კი პრემიერ ღარიბაშვილი არის უბრალოდ ბატონი ტრიტრი. აუდიო ჩანაწერების გაშიფრვის შემდეგ აღმოვაჩინეთ, როგორ სჯიან და უწყობენ ქუჩურ გარჩევებს ახალგაზრდებს, რომლებმაც გაბედეს და სოციალურ ქსელში ბერას შეურაცხყოფა მიაყენეს. ირკვევა, რომ ხშირ შემთხვევაში სადამსჯელო ოპერაციის ფარგლებში არასრულწლოვნებიც ისჯებიან. ყველაფერი ბერა ივანიშვილის სატელეფონო ზარით იწყება. ის ანზორ ჩუბინიძესთან რეკავს. ინტერესდება შეასრულა თუ არა მან მისი დავალება. ანუ დასაჯეს თუ არა ის ფეისბუქ მომხმარებელი, რომელმაც ერთ-ერთ კომენტარში ბერას შეაგინა. დღეს რა გეგმა იტაქსი ვლადაზე თუ ვიღაცაზე? მაგასაც დაწესით. კი ბატონო. მომესია და ის რა, დღეს იმ მოწმება მის მაგარიგო თუ არა, თუ არა ვიკიდებს. შენ მოდი ის გადავწყვიტოთ, შე ვინა თუ არა ფეისბუქის ბოდიში მოგიხადოს და მე მაგის რა უნდა ეხლა მამამისის. გვინდა რომ მეგო ტელეფონი მაქვს და გადაურეკავ და შევეკითხები კაცო და ვეტყვი. ამ ჩანაწერიდან ჩანს, რომ ბერას სადამსჯელო რაზმისთვის რამდენიმე პირის დასჯა აქვს დავალებული. დასჯის ოპერაციის შემდეგ კი პროცედურის თანახმად დასჯელმა ბერას ისევ ფეისბუქის საშუალებით საჯარო ბოდიში უნდა მოუხადოს. სადამსჯელო ოპერაციაში იმ ფეისბუქ მომხმარებლების მშობლებსაც რთავენ, ვისი შვილის გამონათქვამიც ივანიშვილის ვაჟს არ მოეწონა. გვინდა რომ მოგვიხადოს და ის გვაწყობს ამ შემთხვევაში мама თუ არ გვაწყობს? რა? ანუ მოხთა გვინდა, ბოდიშის მოხთა და მოხვიდა საფში უნდა მივიდე ისე და ყველა ვარიანტი მაინც მივიდა. ალბათ ეხლა მაინც დამხდება გვიან მივალა. წეთში ხო? ხო. აუ ზანდრეული აქ მაგას მაშინ, ხა? ნუ მე მგონი ყველაზე მთავარი გუშინი იყო, რაც საჭირო იყო მოხთა და. აუდიო ჩანაწერიდანვე დგინდება, რომ ანზორ ჩუბინიძე მძიმე მდგომარეობაშია და თავს კომფორტულად არ გრძნობს. ერთის მხრივ ვალდებულია ბერას დავალება შეასრულოს, თუმცა ამასთანავე ბოლომდე არ არის დარწმუნებული იმაში, რომ ადამიანები, ვისთანაც ოლიგარქის შვილია გზავნის, ნამდვილად დამნაშავეები არიან. ამიტომ ჩუბინიძე ირაკლი ღარიბაშვილს ურეკავს და ეკითხება: შეესაბამება თუ არა სიმართლეს ბერას მონათხრობი? ლადო ბ***ა. ხო. ვაპირებ თასმას. ხო. ხოდა, ისე არ გამომილიდეს ახლა ეს ის ვერ იხსენებს ვერავინ, მარტო ბერაიძახის ნაღდი იყო, მაგინებდა უნდა. ესე თვილი არ მივაკაჩავთ მეთქი მართლა, იმას ფიქრობდა. შერას ფიქრობ. გახსოვს რა მე? ჯوار, მე მითხე გვერდი, მე უთხრი არ მახსოვს ეგ გვარი მეთქი, ლადო ვიღაცა რა მახსოვს მანა. ხო. მე ხარ ვიღაცა გულა რა თემოს ეს. არა, არა, მე მახსოვს და. აურ ვიცი რა. ნუ ახლა რა ვიდე და საწყამო ხელები გაშალოს თვილი.
უხერხულია პროცესი. უხერხულია ავალც მაინც ახლა არ მომდენობა დავალ და ისე მაინც შეწუო შენიიქიდან შემოსულია მეთქი ლანძღვა და მეორედ გააკონტროლე მეთქი შენის თორე ვიღაცას ჩემი მოაწყდება მეთქი შეგერ მაინც შეწუო. Увидел, что начал операцию зехать, да? Мори, где я начал операцию, ჩანაწერში ირაკლი ხარიბაშვილი ანზორ ჩუბინიძეს ეუბნება, რომ ის მორიგს ადამსჯელო ოპერაციაზეა. როგორც ჩანს, ადამიანებთან მისვლა და ჩუბინიძის სიტყვებითვე, რომ ვთქვათ, მათი მიკაჩავება ბერას ხშირი დავალება იყო. მილიარდერის შვილი დღეში რამდენჯერმე ამოწმებს, აღსრულდა თუ არა მისი განკარგულება და დასაჯეს თუ არა კანონის გვერდისავლით მისი მაგინებლები. ბატონო აზა. სიახ. დაკენი ციგა. ნრავი მივედი და მოიკლა თავი რა, არავითარი ის არ შევცუბი სიტყვა, მე არ დამიწერიაო და არავითარიო, შევედიო, პროსტო ეს რო იყოო, ჩემ იმაზე გამოვიდეო. მოკლედ გავაფრთხილეთ. ჰა? ცეცხლ ჩვენი გავაფრთხილეთ რა, ზმიერად ველაპარაკეთ დედამისი დაქუდა თავის, კაი ოჯახი იყო რა. ჩვენ უთხარით რა, ეხლა ჩვენ არა ვარ დარწმუნებულები თქო. რო შენ იქიდან რამე იყო თქო, მაგრამ ამ სიაში მოხვედები ხარ თქო. ეხლა მოვედი გაგაფრთხილეთ თქო, მეორედ კიდე მოხვდები თქო. და შენთავს დააბრალეთ ხო? აჰა, კაიგო, შენით. ამ ახალგაზრდას გაუმართლა. ის ჩუბინიძე მხოლოდ გააფრთხილა. თუმცა როგორც ჩანაწერიდან ირკვევა, ბერა ამით უკმაყოფილო დარჩა და სიაში მყოფი სხვა ახალგაზრდების დასჯა მოითხოვა. ხობი პოცხებს დაიძევათ რა. დაიბა თანაზე დაიძგა. კაი. უკვე ირაკლი ღარიბაშვილთან ვრცელი საუბრისას დგინდება, რომ ახალგაზრდების დასჯას და ხშირად საკმაოდ მძიმე მეთოდებით სისტემატური ხასიათი ჰქონდა. ბიძინა ივანიშვილის ძალაუფლების მქონე გარემოცვის მხრიდან არასრულ წლოვნებზე მუდმივად ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური ტერორი. ასე იწყება და სრულდება ბერა ივანიშვილის საუბარი ირაკლი ღარიბაშვილთან. ისინი ანზორ ჩუბინიძის სადამსჯელო ოპერაციას აანალიზებენ. ღარიბაშვილი ბერას უყვება, როგორ სამაგალითოდ დასაჯეს მისი მაგინებელი 15 წლის სკოლის მოსწავლე. ბერა დავალაპარაკა ის ბუდიშო სუხი და კანკალები და იმას ხო გესმის? და მე მეორეზე რა გიცად კიდე იმის აი ის ვაფშე გაფეთრდაო რა. ის ვაფშე გაფეთრდაო? ამიკოს მე უნდა ვაფშე კანკალები და ბერა ველაპარაკები და ის ვაფშე გიჟდებოდა რა. ამი კაზო და ის ბოდიშ მოგიხთისო და მე ხო არ ვიცოდი რა ქნეს ბიზნეს, არ ბიზნეს დასაჯდას და ხო არ ვიცოდი ბიჭო რა, და არ ვიცოდი რატომზე მე ბაზრა გაიგე და ანუ მე თვითონ ვუთხარი რომ მაგაცოდ ვერ დაუწყებს ბიჭო, ხო ხო ძალიან დანაშაული იყო რა ისგან რა, ანუ მაგრამ ის თავში გეგინებიაო და ხო ხო ძალიან დანაშაული იყო ტიპისგან რა და მე ვუთხარი რომ კაი მეთქი ბაზარი არა ბოდიშ შემომხარ, უბრალოდ აღარ განმეორდეს მეთქი რა და ეს პუჭა გადაიქცეთ კი დედის ეგეთი რა. ეგეთი რაღაცა თქვა. ტიპი მიეკავს და ბოდიშ ციხტის ეგ ხუთი კაცი ადგას დედას, დედასაგინებს, ეგ წარმოვიდგინე რა. ოჩანს მე, ოჩანს გიყოს. და მაგრამ მოხდებო. მაგრამ კაცროს მოიქეში შენ. აუდიო ჩანაწერებითვე ირკვევა, რომ ბერა ანზორ ჩუბინიძეს კიდევ ერთ დავალებას აწყობს. ჩუბინიძე ჯგუფთან ერთად მიდის ბერას მიერ დასახელებულ პირთან, რომელსაც აგინებენ, ატერორებენ და ბერასთვის ბოდიშის მოხდას აიძულებენ. აქვე დგინდება, რომ ჩუბინიძე მარტო არ მოქმედებს. მასთან ერთად სადამსჯელო ოპერაციებში ფიგურირებს ვინმე ვახო, რომელიც დიდი ალბათობით შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ კომელაურია. ბერა აღწერს, რომ ის ჩუბინიძეზე უფრო სასტიკი წესებით მოქმედებს. ანზორო კეიკა, ანზორო კარიკაცია. რა რა? და ის ხოიხო, ხალხი ხოიხო, მეძებლები ხო მოიყოლი და რა. მაგრამ ის დაიქ მოიყოლა ეს და მაგრამ ის აღარ დათქომია რომ შენ გაუგია რა ხათა და რა კიდეა წეცი შენ და იქნება რა. სვაგაცა იქნება სპორტზე შეიყვანო და სატრიას და კაცა დაახედა თუ ეგ მე რა ახოს და უჯოს მაგარიტი შედა მდოდა ბავშვი და ჩიქრე შედა კაროჩო თუ კიდე სხვა სახელი შედი რაც გიწექი და ეს საჩი კი მოიწო შედა შედა კაცესო და გაგაქროფთ ყველა კაცო კი კი გაგაქროფთ მე
ამავე აუდიო ფაილებზე დაყრდნობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქუჩური წესებით, კანონის გვერდის ავლით ჩატარებული სადამსჯელო ოპერაციებისას, ივანიშვილის ვაჟის აუგად მომხსენიებლებს, ოჯახის წევრებისა და მეზობლების თანხლებით ატერორებდნენ. Სწრაფი რეაგირების დაჯგუფება ესკორტით გადაადგილდებოდა. Დასჯის მეთოდებისა და ფორმების შესახებ ბერას ანგარიშს აბარებდნენ. Ის ან კმაყოფილი იყო, ან უფრო მეტს ითხოვდა. Წარმოიდგინე სახლში რომ მოგადგენენ ზროსლი ტიპები და იმენა სასტავი რომ მოგადგეს ვისი ჯერ ესეთი ხო პატარკაცაშვილი სასტავი ხო არ არისო რა ხალხი მოდის ბიჭო და მთელი მეზობლები და მთელი უბანი მოყავთ და შვილი გარცხვის რა რომ მთელი უბნის წინ გაჯვავენ რა მთელ სამეზობლოში თემაში ამბობენ რომ კაროჩა გვაგინებს ხო ზეხად ინ ამ და ის ეგ კარგად მოქცეულა რა რომ მეზობლები შეუყვანიეთ რა იე კაი კაი გააკეთეს ა უბრალოდ ვიდი ამბე მოხდებოდა მე გაგძლება ექნებოდა მაგან ბავშვი დღეს ექნებოდა ხო იქა იგი უეჩო რა თუ ის წელი ამბები იქნება ახლა მაგას დაピზდავენ თო მაგუბაში კი დაピზდავენ ეს ლოქსი ჩაკეთონ სახში ამ სიტყვებით ირაკლი ღარიბაშვილი 15 წლის სკოლის მოსწავლეზე საუბრობს, რომელიც ბერას სადამსჯელო რაზმა ქუჩური წესებით გვიდანში მეზობლების თვალწინ დაამცირა. ირაკლი ღარიბაშვილიც და ბერა ივანიშვილიც ამ ფაქტით კმაყოფილებას ვერ მალავენ და სადამსჯელო რაზმს შესრულებულ სამუშაოს უწონებენ. ამაყობენ, რომ სკოლის მოსწავლე ისე დაატერორეს, რომ მეორე დღეს ის სკოლაში ვეღარ წავა. Сейчас я так, бичо, и като царму, мне царму, бичо, состав мне видит, да чуть смакан, бичо, мигалки с глданши, игра, ари, хвазы, харта. Телек дан, мой, бичо, да, хоть сюда утром, я забыл, вот, а вот, еще мадло, вот, бичо, рой, китра, зора, мега. А если ами гомит, да, ро, так, лайн, так, або, нега, цель, не, ну, рад, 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 рад. А, это, вот, рад, вообще, и все, вообще, так, я, ну, так, махал, не, ну, я, у него, писал, да, я, да, ეგა მართლა ვაში დაგწვიდავდნენ და ბიჭო ისე მაგარიში შეჭამა ტიპმა ჰა ეგონა რომ არაფერი მაგარი ხო ეგ იყო რომ მაგინებდა გამოდი მეუნებოდა გზაში ამოდიო დაგწვიდავ მეუნებოდა გეუდეოდა ხო ხო მეუნებოდი რომ უა და 45 მილიგრამი დაგწვიდავ მეკირა მეუნებოდი ანუ რომ მეუნებოდა მე უთხარიო რომ რასაც წერდი იმას ყოველ დღე გაჭმევიცო რა რა წერდიო რა ყოველ დღე გაჭმევო ყველაფერი რა რა გახსოვს მაგის იქ არა გავახსენე რომ მეცოდეს და გავახსენე რა რავი ა ა არ ვიცი მე გაგიშებული ვიყავ მე აღარ არ ვიცი თო ძალიან ძარა ძალიან ისეთი რომელი გახსოვს ე ა ძალიან ისეთი რაც პოპულარული რავი აღარ აღარ გინდა მაგაზეთი ხე აღარ გინდა თო და ასე შემაგინებდა ხო ხო რა აღარ იჩი რომ მაგინებდა დედა ხო აქ შეგინებული მაგას ჩემზე კი თო ბიჭო დედის გინება არ მახსოვს თო Вера, ха? Вера, вера. Стресси икнева, ха, магас? Магари стресси икнева, но сахши их мидия, чеха, да, чего же икнева. Магари, ха? И. ეს მხოლოდ ერთი მსხვერპლია. თუმცა ამავე საუბრიდან ირკვევა, რომ ბერას ანზორ ჩუბინიძისთვის დასასჯელთა გრძელი სია აქვს მიცემული. სკოლის მოსწავლის დატერორების შემდეგ ვახოდა ანზორი სხვებთანაც უნდა მივიდნენ. დღეს კიდე სხვა დედა რა დლატო, ბიჭო რა შლიტა, თანაცა სამი წლისა, აკეთებს რა სკოლაში. ბავშვთან გაუტყდათ რა. ბიჭო დედა და გასწარებული ვიდია. ჩანაწერით ვერ ვადგენთ რა ბედია წია ბერას მიერ შავსიაში შეყვანილ ვინმე ლატოს. თუმცა რადგან სატელეფონო საუბრისას მის გვარსაც ახსენებენ, ამჯერად ლადო ჩვენ მოგწებნეთ. მას ბერა ივანიშვილის შეგინებისთვის სადამსჯელო რაზმმა ვაკეში, ფალიაშვილის ქუჩაზე მიაკითხა. ანზორ ჩუბინიძე იყო მოსული. არ მახსოვს, აი მართლა გეუბნებთ, არაფერი არ. გამბოლი რა იყო, რა გააკეთა ლადო? არც ეს არ მახსოვს. ბავშვი იყო, შეიძლება რაღაცა დაწერა, მაგრამ რა დაწერა, ისიც არ მახსოვს. და მე თქვენთან მოვიდნენ თუ თვითონ ბავშვთან მივიდნენ? ბავშვთან მივიდნენ, მე მგონი რაღაცა. და გააფრთხილეს რომ არ უნდა დაეწერა?
ну, сайту არ ვიცი, აი არ ვარ საქმის კურსში რა. ივანიშვილების მიერ სამაგალითოდ დასჯილის დედას მომხდარის გახსენება აღარ სურს. ის ამბობს, რომ მისი შვილი ახლა 27 წლის არის. ჩანაწერში კი ბერა მას 23 წლის ახალგაზრდად მოიხსენიებს. ამ დეტალით შესაძლებელი ხდება აუდიო ფაილის ჩაწერის სავარაუდო თარიღის დადგენა. ბავშვებს და გაუტყდათ. ეს ყველაფერი, რასაც თქვენ ახლა ისმენთ, როგორც ჩანს, დაახლოებით 4 წლის წინ მოხდა. ბიჭო, ვიღაც ბარმენი რო იყო, ხო იცი კი რაღაცა ყველაე. ჩანაწერის სულ უფრო და უფრო მძიმე მოსასმენი ხდება, რადგან ჩანს, რომ ადამიანებს არამხოლოდ ატერორებდნენ. მაგალითად, გადაწყვეტილი იყო ერთ-ერთი ბარმენის სამშენებლო მოედანზე აყვანა და იქ მისი სამაგალითო დასჯა. სრულიად შემთხვევით რომ არ გარკვეულიყო, რომ ბერამის დასასჯელთა სიაში შეცდომით შეიყვანა. ბიჭო, გაიციო, თუ რაც გვარი ქონდა რა. ხო, გეტყვი ხო. რაღაც გვარი ქონდა, ეგეა, ცოლშვილი ყავს რა. ხო. Facebook-ზე და ბიჭო, ეგ სახელი ამოვაგდეთ რა, გუშინაც როგორ და სტადამოსი და ბიჭო, მახსოვდა რა, ეგრე და თითქოს რა და გაიგე და ხო. ბიჭო, და ამიკოს ყავდა, ამიკოს მეგობარს ყავდა, მეგობარს და ვინ არის ჩემი ყოფილი? ხო, ჩემი ყოფილი კლასელია, ბარმენია და გითხე სად მუშაობს რა. სასწრაფო იყო ფარმეზე, კაცებმა სტროიკაზე ავიყვანა და აგურის სავალე წავა რა იმე და რა. ხათა, სუქვებს ვაჭმევა რა. ხათა ის და ტიპი წამოდა, მე ბიჭო ვეღარ ფოლო, სადიგინა და სულ მე აღმოჩნდა ამიკო, მე კიდევ კაი ნახა ჩატეშო, იმითო ყავდა დამატებული მეგობრებში რა. აა, გასულელად ყავდა ეგ. უკვე შეასწავლე ვიდეო და ფარმენის საპირდაცა. დაიწყე წილავა და გვეფინდა ფარმენი ვიღაც. ამ ყოლაფრის საქმის კურსში იყო ბიძინა ივანიშვილიც. ბერა ირაკლი ღარიბაშვილს პირდაპირ ეუბნება, რომ мама ყველა მისი ავად მომხსენიებლისგან საჯარო ბოდი შეფსელოდება. აჩაც ყავში ვეგენი ხო სახელით იყო Facebook-ზე რო ბოდი შე მოიხადონ, ფანებს და ყოველს რო ბოდი შე მოუხადონ წერილობით. ო, ვაფშე ჯობია რა. მაგაცა ყველა მიციგინებოდა რა. აჰა. და ბოდიშები რომ მოიხადონ რა. ხო, ხო. ეს ხო სასტავიც ნახავს, ა? აჰა. მაგარი დედა რა, გაიგებენ ხო? იქ მოდი, მაშა, მოდი ბოდიშები მოახდენ მაგ დედა. იქ ისო მამაჩემმა თქვა, რომ ეგ გააკეთე ცოტა აუცილებლად. ხო რა, რა ზამარალი უშერფ ხო ზე ხარ მორალური იმისთვის. აბა რა, არა, ისე არ ჩაიაროს რა. და იქ შეიძლება ვოზე რომ დაპოსტავენ. ეხლა ხარამდენ ესე ციკასი ნახავს? აუცილებლად გავაკეთოთ მე რა ეგ რა. კი ძმა. აუცილებლად, ხო, ეს მაგარი რაღაცა. ძალიან ბევრი ნახავს და ხო როგორი ფორმის სტერილი გადაახლოებით, ე, როგორი რაღაც დააკოსტიოთ, ე. როგორი რაღაც რო აი რა, აი. პირდაპირ შენ მოგმართოს რა, იმ ტიპმა. აი, თქვენ მაგ რაღაცა. ხო. და უნდა მოგიბოდიშოს, ძალიან დიდი ბოდიში რო იმ დღეს მე არა, ესე მოიქეცი, ესე მოიქეცი და ყველას მოგიწოდე და რაღაც ეგეთი რაღაცი ტექსტი თუ გინდა შევადგინოთ რა. ხო, ხო, ხო. მაგრამ კონტაქტები ხო გვაქვს ჩვენ? კი, კაცო გვაქვს, მე კაცო შევთხოვოთ და ისეთი ჩაჯმული აქვს. კი, და მომდევნო ფრაგმენტი ყველაზე საყურადღებოა. აქ ბერა ახსენებს პოლიციელებს, რომლებიც როგორც ჩანს დასასჯელად განწირულებთან, სადამსჯელო რაზმს თან დაყვებოდნენ. ჩვენ შეგვეძლო ყველა დაგვებრიდა. ეუბნება შეიარაღებული სამართალდამცველები შეგულიანებული ბერა ხარიბაშვილს. აგრეს არ ბიჭო, ისე მამის წესი კაცი თუ არ გაიგოს, რომ ივანიშვილს აგინებდაო ტიპიო დედასო და მაგას სასწაულ მოვიდა, იმდენი იგინაო, წარმოიდგინე, ანუ ხო შეიძლება ინტერნეტზე იგინო და რაღაც თქვა, ანუ წარმოიდგინე, რომ მამას იგი დონეზე იგინა თომე ტიპმა, რომ სასტავი ამოადგა პოლიციელები და ისინი წარმოიდგინეთ. რო გითხრან, რომ შვიდი კაცი იყო ამოსული და მეზობლები მოიყვანეს და იარაღებით იყვნენ და შენი შვილი აკაჩავისტო და რაღაც და ხო ჯერ ისინი დასაბრედები იყოს. мама გამოიბატა. ის ვინც დასაჯეს და ის ვინც დაატერორეს ბერა ივანიშვილის და ირაკლი ღარიბაშვილისთვის საკმარისი არ არის. ღარიბაშვილი ბერას თავაზობს, რომ სადამსჯელო რაზმებმა ყველას მეორე წრეზე ჩამოუვარონ, რომ ქალაქში ხმა გავარდეს, რაც ვირიჭდება ბერა ივანიშვილის აუგად მოხსენება. ბიჭო, ისე მაგარი და იმ დაამახსოვრდებათ, ა? კი, და ეს გავარდება რა ხმა რა. ეს კიდე ეს შემოულა გავაკეთოთ რა, მაგარი იქნება რა. მაგაცი ხო ვაფშე. მაგაც ჩამოვარდეთ და ყველაზე მე გაბაზდება, რომ აი ეს არ ყლაპავ რა. ხო, ხო. ხა. მაგაც მე იგზნო მაგ დედა მაგას რო აქ ვისთან ახსნათო. მინა ოჯახის მაგას საფრთხეში ჩააგდოთო, მაგრამ რა იცოდე, ჩვენ შეგვეძლო ეგენი ყველა დაგვებრიდა იქ, მეზობლები და ისე. რა იცხოს, მაგარი სტრესი. აბა რა.
კაი, ეს იყო ხუმრობა, რომელიც თუდად დასრულდა რა, ან რაღაცა. ხო რა. მე ის მეორე თაგან მეორდება. და დაწერა, რომ დავისაჯეთან რაღაც ეგ სიტყვა, გაიგე? ხო, ხო. ასე წერა თაგავედო, თორე ძალიან ცუდად დამთავრდება ისე თქვენთვისო რა. ხო რა. აუი, მაგარი ესეთი და რომ ხა? მაგარი ძან, მაგარი ძან რა. აუ, მაგრა დაიძრა, მაგა, საიკა. მაგრა რა. უშინდელი კიდე მონაგონი იყო, ხა? კი რა. ვისვაგინებო რა, ეგეთში დაიძაბა თქვენ და ბერასა და ვაიმე ბერასა და თავში დაიწყა ხელები, ეგრევე თავზე წაიღო ხელები, ვაიმე ბერასა და თავი შეხარა. მომაკითხეშო რა. და დედა ვაიმე და ეგეთში. აი სადა მეძრაო რა. ყველა ბერასა და მათაი და ვაიმე ბერასა რა და თავზე წაიღო ხელები თურმე. აუ რა მაგარი, მაგარია. მაგასები მომიწონ, მგონი მაგას მაგასაც არ ექნებოდა ცხოვრებაში რა. ანზორ ჩუბინიძეს იმის გასარკვევად მივაკითხეთ, რა სიხშირით იღებდა მილიარდერის შვილისგან მსგავსი შინაარსის დავალებებს. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი პირველად არ დაგველაპარაკა. ჩუბინიძემ ყველაზე მარტივი გამოსავალი იპოვა. ფაქტები არც უარყო და არც დაადასტურა. უბრალოდ გითხრა, რომ მსგავსი ამბავი არ ახსოვს. როდინდელიას ჩანაწერი და რა დასჯის მეთოდზე იყო საუბარი? თქვენი ფრაზა არის ესეთი, რომ ხელებს დავატეხავ. არა, წარმოუდგინეთ ამის. არასდროს არ უთხოვი ამას თქვენთვის, რომ დაგესაჯათ ის. არასდროს არ უთხოვია, როგორ თქვენ ლაპარაკობთ მართ ფორმით, ეგეთი ის არის, თავიღაც დასაჯდა ეგეთი რა. და ვიღაცამ შემაგინა და ვინ არის გავარკვიოთ, ასეთი ყოფილა? მე მიხსენებ მართალი გითხრათ რა. ირაკლი ღარიბაშვილთანს განიხილავ შემდეგ ამას. არა, გითხრათ, არ მახსენდება. ხო, რა გეტყვით, რაღაც ბავშვი რაღაცაზე თუ ლაპარაკობთ, შეიძლება ეგ იყოს, არ მახსენდება. არა, საკმაოდ სერიოზულ დასჯაზეა ეგ საუბარი. მე დაისაჯა. კი, როგორც ვერაყვება და ისე. აი საჭა. კი. არ მახსენდება ვერაფერს ვეკითხეთ. უკაცრავ. მომხდარის გახსენებაში ბიძინა ივანიშვილის ნდობით აღჭურვილ პირს დიდი ალბათობით შაბათის ეთერში დღეს მოსმენილი საკუთარი საუბარი დაეხმარება. თუმცა ანზორ ჩუბინიძე შესაძლოა დღეს პირველად ისმენდეს ღარიბაშვილისა და ბერას დიალოგს, რომელიც ბევრად უფრო შოკის მომგვრელია, ვიდრე თავად მასთან დაკავშირებული აუდიო ფაილები. დუნიაში დაიხედებს უმერად. შო დაგეგმოთ ეს მილისტები და ასე გიშო ჩაირთება ე. დაიხედე რა ტუნი რა. დავიჭენე ზომ კიდია კიდევა შე დამირეკა რა. ტუნი ვიჩო მაგ ხვაზე ხერ თან გასაგები იქნება ყოველასთვის რო ვისივეში ჩა და რაღაც ხერ და რატო არ უნდა გიყენოს მომენტ. ა ბრა. ახლა საქართველოს ეგ უნდა იყენოს და და. ტუნი დავი ზო. გაიც მომა და. ტუნი სიფრინა რა. დავი ზო. აკერ შე რა დავი ზო. და ამ შენ მომიკითხე. გაიც მომა.